ჩვენს გუშინ ფრანგი კლასიკოსი მწერალი ჟან რუო ეწვია და დღეს საღამოს 6 საათზე მასთან შეხვედრას მწერალთა კავშირი გეგმავს. ჩვენი სტუმარია, რა თქმა უნდა, ბატონი ჟან რუო და მასთან ერთად გვეწვიდნენ ფრანგული ინსტიტუტის დირექტორი ჟან ლივ ლაუარი, ამავე ინსტიტუტის საგამომცემლობო პროგრამის ხელმძღვანელი თამარ ხოსროაშვილი და გამომცემლობა EOP-ის ხელმძღვანელი თინათინ დიდებულიძე. თანამედროვეობის ცნობილი კლასიკოსის ჩამოყვანა ფრანგულმა ინსტიტუტმა ფრანკოფონიის დღეებს დაამთხვია. პირველ რიგში დილამშვიდობისა მოგესალმებით ყველას. და ძალიან საინტერესოა, როგორ მოხერხდა ასეთი ცნობილი კლასიკოსის ჩამოყვანა საქართველოში და რატომ სწორედ ფრანკოფონიის დღეები. Merci beaucoup pour cette question. Je voudrais surtout rappeler que la francophonie, c'est la langue française. À côté de l'anglais, je voudrais rappeler que la langue française est la langue européenne qui est la plus parlée dans le monde. Elle est parlée environ par 300 millions de locuteurs dans le monde. Et je voudrais convaincre les jeunes géorgiens que la langue française leur donne accès non seulement à la culture, mais à l'économie française, à l'économie suisse, à l'économie belge, canadienne, etc. Et dans le cadre du mois de la francophonie, nous avons été particulièrement heureux de pouvoir recevoir M. Jean Rouault, qui a obtenu pour son livre Les Chants d'honneur le prix Goncourt en 1990, le prix Goncourt étant le prix littéraire le plus prestigieux en France. Et cette traduction a été rendue possible grâce à l'implication de la maison d'édition ELF, que je remercie très vivement, et au soutien également financier du ministère français des Affaires étrangères et de l'Institut français. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ვიდრე ჩვენ სტუმართან გადავიდოდეთ კითხვით, კიდევ ერთხელ თქვენ გითხარი მოგვიყევით იმაზე, თუ როგორ მოხდა ასეთი მნიშვნელოვანი სტუმრის მოწვევა საქართველოში. ეს იყო ფრანგული ინსტიტუტის მიერ გამოცხადებული ჩვეულებრივი რიგითი კონკურსი და მინდა გითხრათ, რომ სანამ კონკურსში მიიღებ მონაწილეობას, ფიქრობ რითი მიიღო კონკურსში მონაწილეობა, რომ გაიმარჯვო, ბუნებრივია და ჩვენ ავარჩიეთ ეს წიგნი. რატომ? იმიტომ რომ მე პროფესიით ჟურნალისტი გახლავართ და როდესაც ვკითხულობ, რომ ადამიანი იყო ყიდდა გაზეთებს, ბენზინს და იყო უბრალო ადამიანი ჩვეულებრივი, ამ დროს იღებს კონკურსის პრემიას პირველსავე რომანზე, ბუნებრივია დავინტერესდით, რა ხდებოდა, გადავხედეთ მის ბიოგრაფიას და მოხიბლულებით დავრჩით და რა თქმა უნდა მივიღეთ ამ კონკურსში მონაწილეობა და მინდა გითხრათ, რომ თავიდანვე, როგორც კი შევდექით წიგნზე მუშაობას, იყო სულ ბოლომდე სანამ გავიდოდეთ, იყო ძალიან სულ დისპუტი, სულ როგორ მიაღწია, როგორ გააკეთა, ასე რომ, როდესაც ფრანგულმა ინსტიტუტმა გაგვიკეთა სიურპრიზი, რომ ადამიანი ჩამოდის ეს მწერალი, ჩვენ უკვე მომზადებულები ვიყავით, რომ არა, კარგია, ანუ ჩვენ უკვე მზად ვიყავით და მინდა გითხრათ, რომ ქართულმა პუბლიკამაც ეს აიტაცა, გამოსვლისთანავე დიდი გამოხმაურება ჰქონდა და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ლიტერატურულ დაინტერესებულ საზოგადოებას ნამდვილი სიურპრიზი არ არის საქართველოს განებივრებული უცხოელი მწერლების ჩამოსვლით, დიახ, ასეთი რანგის მწერლების ჩამოსვლით და მე მგონი ეს არის მოვლენა და ჩვენ ეს უნდა დავაფასოთ და არ შემიძლია მე დრო ვაღარ დამჩოს, როგორც ხშირად ხდება ხოლმე. მე არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ფრანგული ინსტიტუტი არის ერთადერთი საქართველოში, რომელსაც აქვს მოქნილი საგამომცემლო პროგრამები, არ არის არანაირი ბიუროკრატია, ბარიერი, ანუ შენ თუ დაინტერესებული ხარ რამით, არ არსებობს მოთხელი არ შეგიწყონ, ამ მხრივ მე პირიქით იქით მინდა მადლობა გადაუხადო და მინდა ვთქვა, რომ აი ეს ჩანს კიდევაც, იმიტომ რომ აი ქართული წიგნის ბაზარზე ბევრი დასახელებები არის, საკმაო რაოდენობით არის ფრანგული ლიტერატურა წარმოდგენილი. მინდა გითხრათ, რომ თითქმის ინგლისურის პარალელურად, რაც თქმა უნდა, ძალიან დიდი ძალიან კარგი არის და მით უმეტეს ეს არის ამ ხალხის დამსახურება პირველ რიგში. იმიტომ რომ ის რაც იყო ცენზურირებული ლიტერატურა, ჩვენ დავიწყეთ იმის თარგმნა ფრანგული გამოვეცით, მაგრამ ის რაც არის ახალი,
ესენი არიან ექსპერტები ფრანგულ ლიტერატურაში, მათ თავიანთი ბიბლიოთეკა აქვთ არაჩვეულებრივი და აი აქედან გამომდინარე ეს გვიწყობს ჩვენ ხელს, რომ რაც შეიძლება მეტი ფრანგული წიგნი გამოვცეთ. ძალიან კარგია, მოდი სტუმართ რა თქმა უნდა გადავიდეთ ჩვენ სტუმართან, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან საინტერესო ბიოგრაფია გაქვთ თქვენ და ძალიან საინტერესო იქნება. ყველა საინტერესებს ის თუ როგორ წარიმართა თქვენი ცხოვრება და როგორ მიხვედით ესეთი ჩვეულებრივი ორდინალური დასაქმების მქონე ადამიანის ჩვეულებრივი ყოველდღიური რიტმიდან აი ასეთ წარმატებამდე თან აღნიშნოთ ისიც, რომ მან დაამთავრა უნივერსიტეტი, თუმცა წლების მანძილზე მუშაობდა მაღაზიაში, კიოსკში, გამყიდვლად რატომ მოხდა, რატომ იმით პირველივე ცდაზე, ჯიხურში. პირველივე ცდაზე როგორ მიაღწიათ ასეთ წარმატებას? Donc votre biographie est un peu connue avant votre arrivée et tout le monde s'intéresse comment ça se fait que vous, même si vous avez terminé l'université, vous avez travaillé quand même dans les kiosques, dans des petits boulots, et tout d'un coup vous avez eu un tel succès. J'ai la chance d'appartenir à une génération, c'est-à-dire celle d'après 68. Pour laquelle il était interdit de travailler. Le mot d'ordre, c'était ne travailler jamais. Alors c'est ce que j'ai fait. ანუ თქვენი სიტყვები რომ წერილები არ უნდა მუშაობდეს. ეს ნიშნავს იმას, რომ საფრანგეთში წერლებს აქვთ იმის ფუფუნება, რომ მხოლოდ მწერლობით ირჩინონ საკუთარი თავი. Les écrivains ne doivent pas travailler, ça veut dire qu'en France, les écrivains ont la possibilité de ne pas travailler. Ce luxe. Ça a marché longtemps comme ça. Quasiment jusqu'à Proust et Gide, qui n'ont jamais eu besoin de travailler de leur vie. Mais après... Άντρε მართლაც იყო ასე და საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა ეს ჟიდი და პრუსტიც კი არ მუშაობდნენ, მაგრამ შემდეგ სამწუხაროდ საჭირო გახდა რომ წერილსაც ემუშაო. ანუ დღევანდელი რეალობა ასეთია. ძალიან საინტერესოა. ანუ ბევრს აქვს შანსი რომ უბრალო გამყიდველიდან უკვე გახდეს ასეთი ცნობილი მწერალი. Est-ce que vous pensez qu'il y a beaucoup de personnes qui ont la chance d'être un vendeur dans les kiosques et tout d'un coup devenir prix Goncourt? Ça a marché une fois, mais je ne suis pas sûr qu'il y aura d'autres occasions. ასე ერთხელ მოხდა და არ ვარ დარწმუნებული კიდევ მეორედ თუ მოხდება. აი ძალიან საინტერესოა იმ წლების მანძილზე, როდესაც ჩვენი სტუმარი მუშაობდა სხვადასხვა ისეთ ჩვეულებრივ დაწესებულებებში. როგორ მიდიოდა ანუ ამ თავისი ჩვეულებრივი სამსახურის პარალელურად როგორ მუშაობდა საკუთარ თავზე ანუ რა თქმა უნდა გასაგები არის რომ სერიოზულად ეკიდებოდა თავის საქმიანობას რაღაცა მწერლობა ქვია მაგრამ რა დროს უთმობდა ხო რა დროს უთმობდა და როგორ ახერხებდა ამას Dans la période que vous avez travaillé dans les librairies ou dans les kiosques bien sûr que vous considérez que le métier de l'écrivain est très sérieux et vous respectez beaucoup. Donc, quelle était la partie de votre temps que vous consacrez pendant cette période à l'écriture et votre... En fait, j'ai choisi de travailler dans les kiosques pour avoir du temps pour écrire. სიმართლეგინდათ მე იმიტომ დავიწყე ჯიხურში მუშაობა რომ დრო მქონოდა წერისთვის. ეს უკვე პირველი სტრატეგიულად სწორი გადაწყვეტილება. ღირსების ველები. ეს არის სწორედ ის ნაწარმოები, რომელსაც დღეს აღამოს წარუდგენს ბატონი ჟანი დამსწრე საზოგადოებას. ეს არის ოჯახური ტრაგედია, რომელშიც მთავარი მოქმედი გმირი ფაქტიურად არ არსებობს. ესეც ჯიხურში მუშაობის procesში დაიწერა. Le livre Les Chants d'honneur que vous avez écrit, c'est la tragédie d'une famille, donc vous décrivez. Est-ce que ce livre a été écrit pendant la période que vous travaillez dans les kiosques? Oui. მე ვთვლი რომ ის ფიზიკური კიოსკი რომელშიც მუშაობდა უნდა თუ არის იმის შესაძლებლობა რელიკვიას შეინახოს კონკურსი იყოს ის მუშაობა შეიძლება გადავთარგმნოთ donc je considère que le kiosque où vous avez travaillé c'est une relique et il faut conserver donc ou peut-être faire organiser un concours de travailler dans ce kiosque pour travailler il a disparu. Il était rue de Flandre, maintenant ça s'appelle avenue de Flandre, et ils l'ont déplacé à côté de la bouche du métro, donc
Si je vous montre l'endroit où j'ai travaillé, il n'y a plus rien. სამწუხაროდ ის კიოსკი აღარ არსებობს. ფლანდრის ქუჩა იყო ადრე, როდესაც კიოსკი იყო, ახლა ქვია ფლანდრის გამზირი და ეს კიოსკი გადაიტანეს უფრო მეტროსკენ. მე რომ გაჩვენოთ ის ადგილი, სადაც მუშაობდი იმ პერიოდში, ახლა იქ არაფერი აღარ არის. არის ქუჩა. საერთოდ მოგონებები ალბათ. Il ne reste que les souvenirs. Voilà, c'est ça. Et juste après le Goncourt, il y avait des cartes japonais qui s'arrêtaient devant le kiosque pour le prendre en photo. Ზუსტად კონკურსის პრემია მივიღე. 15-ოდე იაპონელი იყო მოსული და სწორედ ამ კიოსკის ფოტოს იღებდნენ. დარწმუნებული ვარ, რასაც მოხდებოდა. Le kiosque était plus célèbre que moi. კიოსკი უფრო ცნობილი იყო იმ მომენტში. სწორედ ამ პრემიაზე ორიოთ სიტყვით რომ გვიამბობს. Pourriez-vous nous dire deux mots sur ce prix, sur le prix concours, le moment quand vous l'avez reçu, que vous avez ressenti? რადგან ტურისტები ფოტოებს იღებდნენ, სწორედ ალბათ ამ პერიოდში მუშაობდა, სწორედ ამ ჯგუფში. Donc vous étiez là quand ils prenaient les photos, les touristes japonais? Non, c'était après. Mais quand j'étais au kiosque, le livre a marché très vite et j'ai travaillé au kiosque jusqu'au prix Goncourt. Et donc les télés venaient au kiosque pour... როდესაც მივიღე კონკურსის პრემია, იმ მომენტში კიოსკში მუშაობდი და ტელევიზია სწორედ იქ მოვიდა ჩემგან ინტერვიუს. Je me souviens très bien. Un jour, j'attendais que la télévision se règle, etc. Et j'étais assis sur la margelle de la vitrine du marchand de meubles en face. Et il y a ça intriguait tout le quartier. Et il y a une vieille dame qui vient vers moi qui me dit « Vous êtes Hervé Villard ?» Hervé Villard, c'était un chanteur de variété autrefois. ერთხელ ის მომენტი იყო, როდესაც ტელევიზია ამზადებდა თავის აპარატურას გადასაღებად, მე მოპირდა ჩეხურის მოპირდაპირე მხარეს ვიჩექი ვიტრინას და ერთი მოხუცი ქალი მოვიდა, მთელი კვარტალი რა თქმა უნდა დაინტერესდა, იყურებოდა რა ხდებაო და ერთი მოხუცი ქალი მოვიდა და მომღერლის სახელი და გვარი მითხრა, Hervé Villard. Hervé Villard ხართო თქვენ. ბატონჯანი გუშინ ეწვია ჩვენს დედაქალაქს და მაინტერესებს მისი შტაბ-ბიძილებები. ამდენად მოეწონა. Hier et vous avez visité un peu Tbilissi. Quelles sont vos impressions sur notre ville, sur la Géorgie? D'abord, j'avais très envie de venir ici, donc j'ai été très heureux de l'invitation de Monsieur Lavoie. მე ძალიან მინდოდა საქართველოში ჩამოსვლა და გამიხარდა, როდესაც მოწვევა მივიღე თქვენგან ჩამოსასვლელად. ჩვენ ძალიან გვიხარია. J'ai fait plusieurs voyages à Moscou. Et le seul endroit où on mangeait bien à Moscou, c'était dans un restaurant géorgien. რამდენჯერმე ბოლო წლებში მოსკოვში ვიყავი საქმიანი მოგზაურობით და როდესაც მე პატიჟებოდნენ სადღე გემრიელი საჭმელის საჭმელი იყო ქართული რესტორანი. მოსკოვში ძალიან ვიხარია. Et c'est vrai. მართლაც ასე იყო, მართლა ძალიან გემრიელი. სამგორთ აქ ძალიან დიდი მრავალფეროვნება გელოდებათ. დღეიდან. რომანი ღირსების ველები 9 მილიონი ტირაჟით გაიყიდა საფრანგეთში და საავტორო უფლება 30 ქვეყანამ შეიძინა. სწორედ ამ წიგნის შეძენის საშუალება გეძლევათ საქართველოშიც და შეგახსენებთ, რომ ჟან რუოსთან შეხვედრა მწერალთა კავშირში დღეს საღამოს 6 საათზე შედგება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დასწრება თავისუფალია და ავტოგრაფები ჩვენთვის საჩუქრად ამ წიგნისთვის. Puis-je ajouter que nous invitons nos amis géorgiens de Tbilissi ce soir à la Maison des Écrivains à 18h pour rencontrer Jean Rouault. მათ ჩვენს მეგობრებს, ქართულ მეგობრებს ვეპატიჟებით დღეს საღამოს მწერალთა სახლში ბატონ ჟან რუოსთან შესახვედრად 6 საათზე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და საუკეთესო სრულები დაგემშვიდობებით ჩვენ ქრონიკაში სტუდიაში.